ჩვენი ცხოვრება დღეს მრავალი ეკრანით არის ავსე. Smartphone, laptop, pad. მაგრამ რა მოწყობილობას არ უნდა გქონდეს, არაფერი შეედრება ტელევიზორში ფილმის ყურებას ან თამაშს. Იმისთვის, რომ თავი კინოთეატრში იგრძნოთ და თქვენს თამაში ბოლომდე ჩაერთოთ, კარგი ტელევიზორია საჭირო. ეს კი სხვადასხვა ფაქტორით განისაზღვრება: ეკრანის ტიპი, ზომა, smart სისტემა და სხვა. დღეს მე ისეთ მოდელს გაგაცნობთ, რომელიც ყველა ჩამოთვლილ მონაცემს აკმაყოფილებს და თავის სეგმენტში ერთ-ერთი მოწინავეა. Გაიცანი, ეს LG OLED B2-ია, რომელიც სულ ახლახან შემოვიდა ალტას ქსელში. Ამ ეპიზოდში ვისაუბრებთ LG-ს OLED ტექნოლოგიაზე და ეკრანის მონაცემებზე. ასევე გავტესტავთ WebOS smart სისტემას, რომელიც მხოლოდ ამ ბრენდს აქვს. ჯერ იმით დავიწყოთ, რაც პირველი ხვდება თვალში. Ზომა და დიზაინი. მოცემული მოდელი 55 ინჩია. ალბათ ხედავთ, როგორი თხელია ეკრანის გარშემო ჩარჩოს, რომელიც ფაქტობრივად არ შეიმჩნევა. ასევე თხელია მთლიანი კორპუსის სისქეც, რაც ტელევიზორს კიდევ უფრო მინიმალისტურ სტილს სცემს. ტელევიზორის სადა დიზაინის არის, ჩემი აზრით, ნებისმიერ ინტერიერს მოუხდება და მარტივად ჩაჩნდება სხვადასხვა გარემოში. პორტების პანელი უკანა მხარესაა. აქ გვაქვს LAN პორტი ინტერნეტ კაბელისთვის, ორი HDMI პორტი 4K მხარდაჭერით, ოპტიკური აუდიო პორტი და საკაბელო ტელევიზიის პორტი. მეორე მხარეს ასევე გვაქვს დამატებითი ორი სტანდარტული HDMI, USB პორტები და ინტერფეისის სლოტი. ბიორს OLED ტიპის ეკრანი აქვს. OLED-ი ანუ ორგანული შუქდიოდი, ბრტყელი გამოსხივების ტექნოლოგიაა და ერთმანეთზე შრეებად დადებული ფირფიტებისგან შედგება. იმისთვის, რომ უკეთ მივხვდეთ OLED-ის მუშაობის პრინციპს, ჯერ უნდა გავიაროთ, თუ როგორ მუშაობს ჩვეულებრივი ტელევიზორი. სტანდარტულ LCD ტელევიზორის პანელს უკანა მხარეს განათება აქვს, რომელიც შუქს კრისტალების შრეში უშვებს. კრისტალები ძაბვის მიხედვით შუქს ან ატარებენ, ან არ. კრისტალების გარედან მოთავსებული წითელი ლურჯი და მწვანე ფილტრები ქმნიან ინდივიდუალურ პაწაწინა პიქსელებს, რომელსაც შეუძლიათ სხვადასხვა ფერი წარმოქმნა, რის შედეგადაც ვიღებთ გამოსახულებას. ფერის კომბინირებისას OLED-ი იგივე პრინციპს იყენებს, მაგრამ დიდი განსხვავება ისაა, რომ აქ უკანა მხარის განათება აღარ გვაქვს. ბნელ ოთახში LCD ტელევიზორის ყურებისას შეამჩნევთ, რომ გვერდებიდან მაინც შემოდის სუსტი სინათლე, რასაც backlight blitz-საც ეძახიან. OLED ეკრანზე ნათურები უშუალოდ დენის გატარებისას ირთვება, ხოლო მაშინ, როდესაც დენი არ არის, ავტომატურად ითიშება. შედეგად ვიღებთ კონტრასტულ შავ ფერს, რომელსაც ვერ გვაძლევს LCD პანელის ტელევიზორი. ასეთი შავი ფერის დახმარებით გამოსახულება და ფერები უფრო ხასხასა და კონტრასტულია, რაც მთლიანად სურათის ხარისხზე აისახება. LG B2-ის გამოსახულება 4K რეზოლუციითა. განათების დონე და სპეციალური რეჟიმები სეტინგებიდან მარტივად შეგვიძლია დაარეგულიროთ. განახლების სიხშირე 120 Hz-ია, რაც თამაშისას ან ექშენ ფილმების ყურებისას დინამიკას არაფერხებს. მოძრაობა ბუნებრივი და თავისუფალია. B2-ში გვაქვს სპეციალური ფილმის, თამაშის და ხელოვნური ინტელექტის რეჟიმები, რომელიც გამოსახულებას იმის მიხედვით არეგულირებს, თუ რა ტიპის კონტენტს უყურებთ. ტელევიზორი ახალ A7 Gen 5 პროცესორზე მუშაობს, რომლის დახმარებითაც ბრაუზერში და შიდა სისტემაში ნავიგაცია სწრაფი და შეუფერხებელია. LG-ს ამ მოდელში Dolby Audio სისტემაა. ორი მხრიდან ტელევიზორს 20W-იანი დინამიკები აქვს, რომელიც ხმას მთელ სივრცეში უშვებს და თან საკმაოდ ძლიერად. თუ კი ხმას საშუალზე მაღალ დონეზე აუწევთ, უკვე მთელ სტუდიაში ისმის. ამას გარდა, როგორც გამოსახულებაზე, აქაც რამდენიმე რეჟიმი გვაქვს, რომელიც გვეხმარება ხმა ჩვენს სურვილებსა და იმ კონტენტს მოვარგოთ, რომელსაც უყურებთ. LG B2 WebOS smart სისტემაზე მუშაობს, რომელიც მხოლოდ LG-ს ტელევიზორებს აქვს. სისტემა Linux-ის ბაზაზეა. ინტერფეისი მინიმალისტურია, ყველა აპლიკაცია და პარამეტრი ერთ მწკრივადაა გაშლილი. მთავარი გვერდის ოპტიმიზაცია და თქვენს სურვილებზე მორგება თავისუფლად შეგიძლიათ. ნავიგაცია მარტივი და კომფორტულია. გვაქვს სტრიმინგ არხები, აპლიკაციები და გალერიის რეჟიმი, რომელსაც ეკრანზე სხვადასხვა ფერწერული ნამუშევრები გამოაქვს და ინტერფეისს უხამებს. მართვის პულტი საკმაოდ ერგონომიული დიზაინისაა, რაც ყველაზე მთავარია, ეკრანზე კურსორით ნავიგაცია ღილაკზე თითის დაჭერის გარეშეა შესაძლებელი. მიმართეთ პულტი ტელევიზორისკენ და ის ჯადოსნური ჯოხივით შეასრულებს თქვენს ნებისმიერ ბრძანებას. ასევე გვაქვს სწრაფი წვდომის მენიუ, რომელიც ეკრანის გვერდით მწკრივად შლის სხვადასხვა ფუნქციის აიკონებს. ამის დახმარებით ზოგიერთი პარამეტრის შეცვლა ისე შეგიძლიათ, რომ ფილმს თვალი არ მოწყვიტოთ. LG რომ ტელევიზორების სეგმენტში ერთ-ერთი ლიდერია, ეს ყველასათვის ცნობილია. მაგრამ ინოვაციით ეს ბრენდი ჩვენს გაოცებას არ წყვეტს. დღევანდელ ეპიზოდში გაგაცანით ის უპირატესობები, რითიც LG-ს ეს OLED მოდელი გამოირჩევა. თუ კი ისეთ ტელევიზორს ეძებთ, რომელიც გამოირჩევა ყველაზე მაღალი ხარისხით, ფერებით და კონტრასტით, რომელზეც სასიამოვნო იქნება ნებისმიერი ტიპის ფილმის ყურება ან თამაში, მაშინ ამ მოდელს უდიდეს რეკომენდაციას უწევთ.
მეტი ტექნიკური მახასიათებლების და ფასის ანახავად ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ ბმულს. მე კი ამით დროებით დაგემშვიდობებით. ნახვამდის.